paper act. Paper act. გამარჯობა ყველას. აი ეს ის მეორე ვიდეო, რომელსაც მგონიელდებოდით. ეს ვიდეო მინდა დავიწყო მადლობით, რადგან ჩემს პირველ ვლოგს საკმაოდ კარგი შედეგები ჰქონდა, ძალიან კარგი კომენტარები. სასიამოვნო სიტყვები არ თავდებოდა პირად შეტყობინებაში ინსტაგრამის გვერდზე. ის დგომას თქვენგან ველოდებოდი, თუმცა არა ამ დოზით. რაც შეეხება მეორე ვლოგს, სწორედ ეს ის დღეა, როცა გადავწყვიტე, რომ დავიწყო მეორე ვლოგის ჩაწერა და ძალიან სწრაფად ვაკეთებ ამ ყველაფერს, სანამ დრო მაქვს, სანამ ნიკუშა დაბრუნდება ვარჯიშიდან. და ესე პირველი ცდით, რაც გამოდის, იმას ჩავწერ. და შემდეგ უკვე გავყვებით ხვალინდელი დღიდან ამ ვიდეოს თავარ შინაარს, რაც არის და თავარ გეგმას. ხვალ მიფრინავ საქართველოში. ბევრს ენატრება მოგზაურობა ამ პერიოდში, თუმცა მე უკვე ორჯერ მომიწია, რომ ჩამოვედი და ეხლა მიფრინავ და მოკლედ მოდი ერთად გავეროთ ეს გზა. სამწუხარო არის ორი ფაქტი ჩემთვის. ერთი, რომ ნიკუშასთან ერთად არ მივდივარ და ძალიან გამიცდი ამას, იმიტომ რომ ძალიან ვიცი რომ უნდა საქართველოში წამოსვლა, თუმცა ვერაფერს ვერ შეცვლი ამ დროს. და მეორე არის ის, რომ სამწუხაროდ ნიკუშას დაემთხვა თამაში, აქვს ხვალ. დღეს ამ საღამოს მიდის, ბორი აქვს, გუნდი ერთად რჩება. ანუ მე დღეს ღამის ახში მარტო ვარ და ხვალ მარტო მიწევს წასვლა თესალონიკის აეროპორტში. მაგრამ არა უშავს. რა სიზამ თორე ხო აი უშავს, როგორ არ უშავს, მაგრამ ვერაფერს ვერ შევცვლი. მოკლედ მოვედი აი ამ დღემდე, როცა გაფრენის წინა დღე, როცა საკმაოდ ბევრი საქმე გაქვს. ყველასნა დაურეკო და ასე შემდეგ. ჩემი გზა დაიწყო დღეს 7 საათზე. პირველად გავეღუძე რა სალონიკში ვარ 4 თვის განმავლობაში 7 საათზე. და პირველად გავედი ამ დროს გარეთ და თავი ვიგრძენი, რომ მარტო სული ვარ ამ ქალაქში. მაშინ უძენი ქუჩებს გვერდა, რა თქმა უნდა. გავიკეთე კორონას ტესტი. მეგობრებო, 8 საათია. არც კი. და მოვედი კორონას ტესტის გასაკეთებლად. ანუ არის კარგი კლინიკა, თუმცა გარეთ აქვს ბოქსი და სავარაუდოდ ამ ბოქსში აკეთებენ კორონას ტესტს. მოვედი სახლში, ნიკუშას ეძინა, გაიღვიძა, დავილე ტყავა, ვისაუზმეთ და წავიდა ვარჯიშზე. ამის შემდეგ მე გავაკეთე ჩემს ბლოგში to-do list-ი. რაც მე გავაკეთე დღეს რა დამამიწეს, ანუ COVID ტესტი მაქვს დაპლუსებული, grooming-ი მაქვს 12 საათზე, სანიმი ყავს დასაბანად და სავარცხლად. სანის ავყოთ ახლა ჩვენ groomer-თან და შემდეგ დანარჩენ საქმეებსაც მივხედავთ. Let's go. გამოვედით. მოკლედ ახლა ჩვენ სანის გავალამაზებთ. საქართველოში მოვამზადეთ. როდესაც მე ნიკუშას სანიმი ყავს ანუ ვეტერინართან ამთან დიდ ყოველთვის არის ძალიან წყნარად, როცა ნიკუშასთან ერთად მივდივარ. თუმცა როგორც კი მე გამომყავს მარტო ამ ჩანთი, ძალიან მოძრაობს შიგნით წუწუნებს. და აი ამის ძალიან მეშინია. რომ აი ხვალ არ ვიცი გზაში. როგორი რეაქცია ექნება ამდენი საათი, რომ მოუწევს ამ ჩანთაში ყოფნა. მოვედით. ზემოთ წავალთ და მივალთ. შოპში, სადაც არის ასევე grooming-ი. სანი, მაგორხა სანი. ესე რომ იყოს ხვალ გზაში, ხო უნდა გავგიჟდე. 7 საათზე ესე იქნება ხელი და ფეხი. Groomer-თან ერთად. ესე იგი, სანი ველოდები, დავდივარ მანამდე. ძალიან სასაცილო ისტორია მაქვს, როდესაც მოვფრინავდი აქ ეს გზაში, მეკეთა ესეთი სამედიცინო პირბადე სისფერი და თან ფარი და ეს ფარი იყო ძალიან შელახული და დაკაწრული, როცა ვიკინე არ ვიცოდი ეგეთ რა იყო და მოკლედ ძალიან გავწვავდი. პირბადის შეცვლაზეც იყო ტანჯვა ფრინავიდან კინაღამ გადავზვერი ორჯერ მეშინოდან და აეროპორტშიც მიუხენში ვიყავი მაშინაც და ვიმალებოდი სადღაც განდაბაში რა ვიღაცას არ შემოეხვალებინა, სანამ მოვიხრინ და გავიკეთე. მოკლედ ძალიან დიდი ტანჯვა. ასე დროს ფენა აი ფსიქოლოგიურად ემოციურად არის. ეხლა ვიყიდე ეს პირბადე. ამიტომ ეს რა 10 დღე აქვს ვადა. შეგეთავს ფილტრი.
აი ამის ათვის მოქმედებს არ მიდერა, მაგრამ მგონია რომ აი ეს შეცვლა და მკირდება ესეთი პირბადი ხილა და რო გავიკეთებ რო შევალ აეროპორტში საქართველოში მოვედის. пасухи такси кулав чем кмари сатхат френистис кава памперсет сан бай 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 მოვედით. სანის უკვე არ მოსწონს საკოფნა და არ ვიცი რა მიშველება. მომავალი 9 საათი. მოკლედ წავედით სალონიკის აეროპორტში. ძალიან ნერვიულობ ამის ყოფა ქცევაზე. парк свабареб ეხლა ჩვენ ამ გოგონასთან სანი მიყოთ რა თქმა უნდა კაბინაში ჩავაბარეთ ბარგი და ეხლა ვიხდით სანის მგზავრობის თანხას გავიარეთ უსაფრთხოების შემოწმება და უკვე შეიძლება ითქვას რომ გამოვედით საბეზნეთის ზონიდან სანიზე გაგიჟდა მთელი სტაფი აქ ვინც მუშაობს და ძალიან დედნიერი ვარ რაღაცნაირი მხარდაჭერა ჩვენს ეცებთ ჩვენს გეითს მოკლედ მეგობრებო ძალიან მშვიდად და წნარად გამოვიარეთ მე და სანი პროცედურები ახლა მოვედით ჩვენს გეითთან და დავაუდებით ჩასხდომას მგონი სანი ცოტა დავღალე აკვირდება ყველას და ყველაფერს რაო ალომა. დაიწყო ჩასხდომა. ჩაო, თესალონიკი დროები თემშვიდობები. კორონას დროს რო ავტობუსი გაიტენას არ მისიამოვნა, მაგრამ ის იმით ვიმაგრებულს რომ ყოველას აქვს ტესტი გაკეთებული. სწორი ისე ვერც ვერ გაფრინდებია. რომ ფოშე ფოშე კიბოს დავიწყავნე.
გადაგვიდა დაყო და რა. ლაპარაკობდი. ჯერ რომ მონახავს ინფონა. მიუხენშიც დავიჯდები ეხლა. მშვიდობით ჩამოვედით მიუნხენის აეროპორტში. ჩავედი მაშინაც გავიარე მიუნხენში. ვაგრძელებთ გზას და ვეძებთ ჩვენს გეიტს. სანი ცოტა მარცხენა უვიდა თავისივე ჩანთაში და კიდევ კარგი რომ არ შეგვარცხინა. ძალიან დიდი ხანია ველოდები ბარგს და ეხლა მეშინია ადრე დამიმართა ესეთი რაღაც უკრაინაში ჩავფრინდი და ბარგს ველოდეთ და ანუ ბოლო ბარგის გამო ჩემი ჩემოდანი არ ჩანს. შემდეგ აღმოჩნდა რომ თურმე საქართველოში იყო და ორ დღეში ჩამოვიდოდა და ჩვენ რეალურად იქ დაბადების დღეს გამოვიყავით და დასულები უკრაინაში და ყველაფერი შიგნით იდო იმ ჩემოდანში. ეხლა იმედი გადამიმართება. აქ ვარ, აქ. სანი, სათხა. გიოლცავ საქართველოს ჩამოსვლას. შენ არის ეს რა მაგარი რაღაცაა, გოგო. ხალხი ოცნებობს საქართველოს მიკუშა სალონიკში. ხალოში